გათავისუფლება ჩემთვის ყველაფერია. არასდროს არ ვიცი, როდის რა შემთხვევა, როდის რა მომივა თავში, როდის რას გავაკეთე. მიყვარს ძალიან მარტოობა. წერ მუსიკას, ხატავ, ვუკრავ, სიმღერებს ვაწყობ და ანუ სრულიად ჩემ სტიქიაში ვარ. ყველაფერი დრამასთან ასოცირდება ჩემი. ჩემ ნახატებში ერთად ფიგურირებს მუქი ლურჯი, მუქი წითელი, შავია თქმა უნდა და ნაცრისფერი. ბავშვობიდან ჩემ თავს ესე ვზრდი მე თვითონ რომ უნდა ვიყო თავისუფალი. ანუ ამას ფასეული არ წარმოდგენა არ მოხდა შეიძლება ადამიანის ცხოვრებაში იყოს. ჩემი ქალაქი ჩემთვის ყველაფერია, ძალიან მიყვარს ურბანული გარემო რომელიც შექმნილია და ჩემი მუზის მოწოდების ერთ-ერთი წყარო სწორედ ეს არის.